მართლმადიდებლური ეკლესია წმინდა ნიკოლოზ სასწაულმოქმედის ხსენების დღეს აღნიშნავს. წმინდა ნიკოლოზ სასწაულმოქმედი საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის მფარველად მას შემდეგ ითვლება, რაც საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა წმინდას ქართული ეკლესია შეავედრა. გადმოცემის თანახმად წმინდანი დაუღალავად ქადაგებდა ღვთის სიტყვას, თავადაც მაგალითი იყო ქრისტიანული ცხოვრებისა და მოღვაწეობის. მის სახელს უკავშირდება მრავალი სასწაული. დღევანდელ დღესთან დაკავშირებით ბათუმის ღვთისმშობლის სახელობის ეკლესიაში წირვალოცვა დილიდანვე დაიწყო. მამა მარკოზმა წირვის შემდეგ მრევლი დაალოცა მათ გამრავლება სიმშვიდე უსურვა და წმინდა ნიკოლოზის სასწაულმოქმედ ძალაზე ესაუბრა. ნიკოლოზობა საქართველოში ორჯერ 19 დეკემბერსა და 22 მაისს აღინიშნება. არასდროს ქრისტიანი, რომელმაც თავის ხორებაში ერთხელმანაც არ თხოვოს წყალობა და დახმარება წმინდა ნიკოლოზს და არ შეისმინოს უფალმა და წმინდა ნიკოლოზმა. წმინდა ნიკოლოზის მეშვეობით ის არის წრამშებს მენელი ჩვენი იერის ფარველი, ფარველი ანგელოზი და მინდა მიულოცო ყოველ მართლმადიდებელს ამ უდიდესი წმინდანის ხსენება, ასევე ყველა ნიკოლოზს განსაკუთრებით მიულოცო, მოწმე დაალოცოს და წმინდა ნიკოლოზის მადლი შეეწიოს ჩვენს ქვეყანას და ყოველ მართლმადიდებელ ქრისტიანს. წირვაზე დასაცრებად ეზიარა ლილე და მიულოცოს საქართველოს წმინდა ნიკოლოზის ხსენების დღეს, მისი მადლი ფარავდეს ყველას. გიულოცოთ დღევანდელ დღეს ღმერთმად ნიკოლოზის მადლი და წყალობა არ მოგაკლოთ სრულად საქართველოს, ჩემი შვილის ნიკოლოზია და ღმერთმა გამიძლიეროს და ასევე სრულად საქართველო გააძლიეროს დღევანდელმა დღის მადლმა. დიდი სიყვარულით სრულად საქართველოს მიულოცავ ნიკოლოზობას და მინდა ერთი ძალიან საყვარლად გითხრათ, რომ გიყვარდეთ ერთმანეთი. სიყვარული გადაარჩეს ჩვენ ქვეყანას.